არასდროს არ ყოფილვარ საჯარო მოხელე და არასდროს არ მქონიათ მე მის ვალდებულება ხელშეკრულებით. მუშაობ ისე, როგორც მილიონი ადამიანი ხელშეკრულებით მუშაობს სხვადასხვა კომპანიებში და ჩემ. მე იწვლი რომ ის ადამიანი არის მოხალათ, როგორც კაცმა კაც თვალებში ჩავხედე და უთხარი რომ არასწორი ხარ. დამადანაშაულა კრიმინალთან კავშირში, რა ვიცი, თამაზაშვილის ხელის ბიჭობაში და მსგავს დეზინფორმაციაში, რას ანუ არაპროფესიონალიზმზე მიანიშნებს თქვენი კომპანიის, ანუ თქვენ პროფესიულ საქმიანობას თქვენ რო ასრულებდეთ პირნათლად, ანუ არ მაქვს პრობლემა რომ შეგხვდეთ, მაგრამ თქვენ მეუბნებით მე რატო მივაყენე ვიღაცა შეურაცხყოფა, როცა თქვენ აქეთ მაყენებთ ამხელა ტელევიზია მე შეურაცხყოფას და დეზინფორმაციას, ისე რომ საერთოდ არ მიცნობთ ვინ ვარ. დეზინფორმაცია თქვენი კატროსთანაც საური კავშირი. ანუ კი, დეზინფორმაცია ადამიანს, რომელსაც წელიწადში კი არა, საერთოდ 10 წელეულებში არ ნახულობ, ანუ საერთოდ პირადი ურთიერთობა არ გაქვს, მაგრამ ანუ არსებობს გადაკვეთები, ეგრეთ თბილისში მაგ ნახევარ ქვეყანასთან მაგ გადაკვეთა შეგიძლია, რა ვიცი, კაცრო კი არა, რა ვქვა, მილიონი ადამიანი მოიფიქროთ, ანუ მინისტრები, არამინისტრები, ეს ქვეყანა ისე პატარაა, თქვენ არ იცნობ, თქვენ ჟურნალისტებსაც ვიცნობ, ტევ პირველი ჟურნალისტებს, ქაჯაიას და შემდეგ და რა, ანუ პირდაპირ პოლიტიკური კუთვნილების, არა, პოლიტიკური კუთვნილების მინიჭება, რომ იქ რაღაცებს, აი, ამიტომ ხარ მინიჭებული, პირდაპირ დაარქმევთ სახელს, ანუ არ შეიძლება თქვენი თანამოაზრემ გამოხატოს თქვენ თანამშრომლებით მაგ იმას, ან თქვენი პირით თქვით, აი, წარმოთქვით, რომ გარეჯი საქართველოა. თქვენ სხვა კონტექსში გაიგეთ, როგორც ახლა მე გავიგე, მაგრამ შენ ახლა აი ადამიანი ადამიანს გესაუბრები რა, ანუ მით, ანუ ერთი ქართველი მოქალაქე ხო გიყვარს ეს ქვეყანა? ხო? არა, ხო გიყვარს, ანუ შენ ხო მესმის რომ ადამიანი ხარ და გიყვარს ეს ქვეყანა. შეგიძლია დამიდასტურო შენ თანამოქალაქეს, დამიდასტურო რომ გარეჯი საქართველოა? გარეჯი საქართველო არის რასაკურველია, მაგრამ ჩვენ ახლა ამაზე არ. მეც ეს პოზიცია მაქვს, რომ გარეჯი არის საქართველო ყოველთვის და ყველგან და მისი ნათქვამი ჩემთვის იყო ამის საწინააღმდეგო, რომ მისი სიტყვები იყო, რომ გარეჯი არ არის საქართველო და არც არასდროს ყოფილა და ამ შემდეგ და შენ როგორ აიცი, როგორ უნდა ელაპარაკო იმას მეზობელს, უნდა უთხარ რომ შენი არ არის და ეხვეწო მე რომ შენ მოგცეს. ანუ მე ესე გავიგე მისი საუბარი, მე მაქვს ჩემი ყური, ჩემი ანალიზის უნარი, ჩემი ლოგიკა და ჩემთვის მისი, ჩემთვის მისი ნასაო, ანუ ნამეტყველები, რაც გამოთქვა მან პირდაპირ ეთერში, არის მოღალატეობრივი და მაგითო უწოდე მოღალატე. ვсё, ეს არის ჩემი კომენტარი თქვენ.